მე მყავს ერთი დამეგობრებული ძველი კაცი, თვითონ კი ამბობს, რომ რუმინელია, მაგრამ სინამდვილეში არის ბოშა. მე მომწონს რომ ბოშაა და მე მგონი მას თვითონ არ მოწონს, სოკრატა, რომელიც ჩემთან და ფატისთან არის ძალიან დაახლოებული და დამეგობრებული. ახლა არის რუმინეთში. და იქ სადღაც რუმინეთში თუ ბულგარეთში ყოფილა, რა ქვია ბექა იმ რეგიონს, ბესარაბია მე მგონი. ბესარაბია, კი. ბესარაბია, ახლა ვისია კაცმა არ იცის, მე მგონი სადაოა. მე არ ვიცი ყოველ შემთხვევაში. ესე იგი ისტორია ვიცი სადაოა. ხო და იქიდან გვიგზავნის ერთი მეორეზე ლამაზ ფარდაგებს. სოკრატა. მინდა რომ ვაჩვენოთ, ნახე რა სილამაზეა და რა მხელებია ერთი ნახე. ჩვენ რომ გადავწყვიტეთ ხალიჩები და ფარდაგები გამოვამზეუროთ და ძალიან დიდი კოლექცია გვაქვს, ეს ჩვენმა მაყურებელმა იცის. ვინც გვიყურებს, ყველა იცის. მაგრამ ნახე როგორები მოაქვს. რა მხელები არის? <laughs> ნახე რა სილამაზეა. რა ბჟღუიალაა. ესენი არის დაახლოებით 40-იანი, 50-იანი წლების, როგორც მიხსნიან, ძველი ჩამოვყაროთ ბექა, მინდა რომ გავშალოთ კარგად. ეხლა თან ვამზეურებთ, თან ვაწესრიგებთ, თან ვარეცხინებთ. დიდ ამბავში ვართ მოკლედ. ნახე რა სილამაზეებია. და რა მხელებია შეხედე. 5-6 მეტრი აქვს სიგრძე. ნაქარგებით. უფ, ძალიან კაია. ძალიან ლამაზებია. როგორც წესი, ფარდაგები და ხალიჩები საქართველოდან იქით მიაქვთ, მაგრამ ჩვენ აქით ჩამოგვაქვს. სოკრატამ უნდა თქვას კაცი ვარო, შეხედე ერთი რა ქნა. რა სიგრძეა ნახე, არ ეტევა არაფერი. ძალიან ლამაზი კი. ძალიან ბრტყვიალაა. ეს უფრო ძველს გავს ბექა, ნახე რა კაია. კი, ეს შედარებით ძველია. შედარებით ძველია, ხო. მაგრამ მთლად ძველი ესენი არც ერთი არაა. ესეც ნაქარგებით. ნაქარგია? აი, ნახე. მოქსოვილს გავს, არა? კი, ქსოვილი ნაქამოქარგულია ზემოდან. რაღაცა უცნაურია. უფრო მეტი შრომაა ჩადებული. უფ, ძალიან კაი კია და დაძეძგილი გვაქვს. რა ლამაზია ეს ადგილი. უფ, უფ, ძალიან კაია. როგორ ახერხებენ, რანაირად ახერხებს, მაგრამ მაგათ აქვთ გენეტიკურად ეს გაგზავნის, გამოგზავნის ურთიერთობების ნიჭი. ნახე რა სიგრძეა, ესეც არ ეტევა არსად. აჰა. ალბათ ერთი 5-6 მეტრა იქნება. ბილიკი. დღვიალა და ბღრიალა. იმის ყიდვის საშუალება ყველას არა აქვს. ვერ ყიდულობენ და ამიტომ ესენი დავბეჭდე. არ ღირს ის იაფი იმხელა ხალიჩები და ფარდაგები, რა თქმა უნდა და მე ესენი გავაკეთე უკვე სუფრებად, გადასაფარებლებად, ნახე, ხავერდებზე. არც ესაა ნაკლები, ნახე. იმათი ასლებია. უკვე ეს უფრო ეკონომიური ამბავი აქედან სარჩული აქვს. უკანა მხარეს ჩარჩო აქვს. ნახე. რა ლამაზია. ესენიც ამ ხალიჩებიდან აღებული ორნამენტები. ესენი უფრო ტურისტებს მოწონთ წასაღებად. ნუ ეს რა ლამაზია ნახე. შეხედე რა კაია. აბა შეხედე როგორია. ეხლავე მოგეხმარები ბექა. ჩვენ მთელი მაისი ეხლა გვექნება ხალიჩები გამომზეურებული, იმედია გამოვანათებს ესენიც და ეს ბესარაბიაც და ბოშური ამბები და რა თქმა უნდა ქართულები დაძეძგილი გვაქვს ყველაფერი, კი გვიჩვენებია რამდენი გვაქვს, კიდე გიჩვენებთ. ეხლა როგორც კი მზე გამოვა ეზოში გამოვამზეურებთ. კარგადაა გაწიკწიკებული, გალამაზებულია ყველაფერი, დავარცხნილია, ეს ის არის ბილიკი, ნახე რა სიგრძეა. ამ ზომის ბილიკი ძალიან იშვიათია სხვათა შორის. შეხედე რა სიგრძეა და როგორია. კორიდორში დასაგებია. რა თქმა უნდა, ქართულ ფერებთან ეს ფერები ვერ მოვა. ჩვენ ხალიჩებს საერთოდ სხვა ამბები აქვს. შაბიაბნის ფერებით. უფ, ძალიან მომწონს რა ვქნა. ესეც 6 მეტრია, 7, შეხედე რა მხელა. ზეიმია. ეს მთლად ძველია. უფრო დამჯდარი ფერებია, ნახე რა კაია. რაღაცა წერია. 1900 წელია წერია მგონი. 68. 68. მე 79-ში ვარ დაბადებული, ესე იგი 50 წლის კი გამოდის, 55-ის. 56-ის. ეს უფრო ძველია, ისინი უფრო ახლები. ესეც ნახე რა კაი ფერებია. უფ. აი ეს ძველი არის უკვე. ამას ეტყობა რომ ძველია. უფ, ნახე რა არის. ძველ ფერებში. ხო არ მოვაწყინეთ თავი ბექა, როგორ გონია? არა, ამის. ნახვა. ესე იოლად არ არის. აჰა. ჯელემ ჯელემ ვიმღეროთ ბოშურად. რა შრომა არა ამას როგორ აკეთებდნენ, როგორ ღებავდნენ? როგორი 7, 8 თვე, 9 თვე ალბათ ერთის გაკეთებას ყველაზე ცოტა. როგორი მოთხოვნილება უნდა, ისეთ ძველია. როგორი მოთხოვნილება უნდა გქონდეს ფერის სიბრჟღუიალის, რომ ეს აკეთო ადამიანმა. ესეც ბილიკი. ბილიკი ეძახე შენ, კია გაბჟღვიალებული და. ეს შედარებით პატარაა, მაგრამ ნახე რა არის. უფ. ანათებს. უფ, უფ, უფ. არა აუცილებელი შეიძინოთ. შეგიძლიათ ნახოთ, მოხვიდეთ, ბევრი რამე გვაქვს და იქნებ მოგეწონოთ. სათქვენო ამბები ჩვენც არ გვემეტება ასე გასაფანტად ეს ამბავი. ბექა დაგხვდებათ, მე სამწუხაროდ ხალიჩებისთვის და ფარდაგებისთვის ვერ ვიცლი. ძალიან ბევრი საქმე მაქვს ბაღში და ბექა ამას აკეთებს ბევრად უფრო პროფესიონალურად ვიდრე მე. ეს რა კარგი არის? მე არ ვარ ამ საქმის პროფესიონალი, მე უბრალოდ მომწონს. ეს მთლად კლასიკაა. ესეც კარგი არის, ძველი არის. ყველა კარგებია, მაგრამ ეს ძველია. ეს არ არის ჩამოტანილი, ეს აქაურია. კი. ეს მე მგონი ფატისგან მაქვს. ძალიან ლამაზი კი არის. ეს არა, ეს ის არ არის, ბესარაბია, ეს არ არის, მაგრამ სასწაულია. ესეც ძალიან ძველია. უკვე გაუშლელად ვცნობ. ესეც აქ ნაყიდია, არ არის ეს. თან კვადრატი ძალიან იშვიათი ზომა არის. კვადრატი. ეს არ არის ბესარაბი. ეს კი ბატონო. ესეც ციგანია. ნახე რა კაია. მე ვგიჟდები ბოშებზე. ჩვენ ხალიჩების ამბებს გავაგრძელებთ, ხალიჩები და ფარდაგების უსაშველო 12,000 ეგზემპლარი გვაქვს, როგორც გითხარით, შეგროვებული და ნელ-ნელა გაჩვენებთ ყველაფერს მთელი მაისი იქნება ბაღში გამოფენილი და ბექა გელოდებათ. ჩემთან ყვავილებზე და ბექასთან დაქარგულ და დაქსოვილ ყვავილებზე. მობრძანდით. დროებით..